საერთოდ ქალმა დროზე უნდა გააკეთო რა საჭიროა. რას გულისხმობდა ხელმოუწერელი ვინმეს არ უნდა ჩაბარდე. აგია. რა ვიცოდია რომ ყველა ზურგს რომ აქცევდა. წასასვლელი სოფელში ზმისთვის მისი ოჯახია გეკანე გათხოვილი ქალის მებრუნებული არავის არ უნდა. ოთხმოცდახუთი წლიდან დღემდე ვცხოვრობ აქან. ერთად ვიყავით 29 წელი შეხმატკილებულად. მეუღლე გარდაიცვალა 2014 წლის 21 მარტს, ახლა იქნება 10 წელი. იმის მერე მარტო ვარ სულ. ხო, აი სურათები როგორ გავიცანი და მე ვცხოვრობდი ხაზეიგასთან, და ხაზეიგის ბიძაშვილს მოყვა ეს ჩემი მეუღლე. ჩემზე უფროსი იყო 5 წლით. ხო და ხაზეიგის ეზოში მოვიდა იქანი და დამინახა მერე მისი ნათესაები ჩაერიენ, ჩემს სიძეს უთხრეს, ჩემი ძმა ჩამოვიდა ყველაფერი და გადაწყდა ასე. აგენი წევრი, აგენი. აგენი წევრი. აი სურათები წევრი სასამართლოში. ახალ დაქორწინებულები ვართ ამაში. ახალგაზრდები თმაში ეთყობა, მე თმას არ ვიკრასკავდი ამას რო გამოვყევი. დაიკარგა ხელი მოვაწერეთ, ვიყავით 85 წლის შაფას იყო სუფრა და სამშაფას ვიყავით იქანი. ხო და დაიკარგა ჩვენ საბუთები, იმდენი ვეზიეთ, იმდენი და არ იქნა საშველი და რა ვიცი, ამით ისარგებლეთ ჩემი მისიანებმა და რაც ხარო ერთმიან ჩემგან იმას ფიქრობდნენ და ამ ჩემ სახის რემოს რა იშველება მე არ ვიცი. მეუღლე რო გარდაიცვალა, ბინა უნდა გადამეფორმებია და წინააღმდეგობა გამიწიეს და მემკვიდრეობით გადაეცა ჩემი მეუღლის ძმას. მე იმედი მქონდა, მაგრამ მე დიშვილს გადაუფორმა ნასყიდობით. ჩემი მაზლი რომ მევიდოდა ახანი, პატივცემდი, შენ გაკეთებულ საჭმელს ჭამისმედი, არაფერი არ უნდა. ხო და ასე თუ ზურგს მაგცევდა არ მეგონა. საერთოშვილი არ ყავს. არ ყავს, ხო, არ გვეყვა, ასაკომანი ვიყავი, მაგას რუსეთში ქალები არ დაუდიებია. მე 12 საათის ამდენ ყოფილსო მერი არ. საერთოდ ქალმა დროზე უნდა გააკეთო რა საჭიროა. რას გულისხმობდა ხელმოუწერელი ვინმეს არ უნდა ჩაბარდე. აგია. რა ვიცოდია რომ ყველა ზურგს რომ აქცევდა. საქართველოს სამოქალაქო კოდექსი 1151 მუხლი იმპერატიულად ადგენს, რომ მეუღლეთა უფლებებსა და უფლებებს წარმოშობს მხოლოდ რეგისტრირებული ქორწინება. სხვა შემთხვევაში არავითარი შანსს არ უტოვებს და არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირები პრაქტიკულად არიან საქართველოში დაუცველი. თუმცა მე ასე არ ფიქრობდი და ვიცოდი, რომ საერთაშორისო სამართალი ამ საკითხს სხვანაირად წყვეტდა, ვიდრე ჩვენი შიგა კანონმდებლობა. წაკითხული მქონდა მაშინ მარქსი, ბელგიის წინააღმდეგ ასეთი საქმე არის, სადაც
პირველად აღიარებული იქნა, რომ თანაცხოვრებაში მყოფ მეუღლეს შეუძლია მოითხოვოს მემკვიდრეობაც. ბათუმის საქალაქო სასამართლოში რომ მივედით, მე პირდაპირ მიუთითებდი მოსამართლეს, რომ ამ შემთხვევაში გათვალისწინებული უნდა იქნეს ევროკონვენციის მერვე მუხლი, ეს რამოდენიმე პუნქტად შეიძლება დაიყოს ეს მერვე მუხლი და ერთ-ერთი არის საცხოვრებელის უფლება და მე აქცენტს ვაკეთებდი აი ამ უფლებაზე. ბოლო 20-30 წლის განმავლობაში აი სოციალურ-ეკონომიკურ ცვლილებებმა ხალხ ზოგი გადადიოდა საცხოვრებლად სხვაგან, ან მეუღლე სამუშაოს ნახავდა მიდიოდა რა ვიცი სხვა ქვეყნებში და ამან გამოიწვია ის რომ და ამაზეც მიუთითებს ევროსასამართლო თუნდაც იქ ცხოვრობდეს, მაგრამ თუ პერიოდულად ისინი ხდებიან ერთმანეთს, არის ოჯახი. და ამან გამოიწვია ბევრ ქვეყნებში ცვლილებები შეიტანეს სხვადასხვანაირი ამის დასარეგულირებლად, რომ მათ მოქალაქე დაცული ყოფილიყო ამის. მე ეჭვი არ მეპარებოდა გადავტვირთე სასამართლოები იმ პრაქტიკული მაგალითებით და ფაქტიურად კანადის, ამერიკის შეერთებული შტატების საერთო სამართლის ქვეყნების მაგალითები მოვიყვანე, რა ვიცი, ევროპის საკითხებისა და განსაკუთრებით ჩემს საკითხს ეხმიანება და რუსეთის, იმიტომ ჩვენ პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ მაინც, ხო? მაგრამ პირველი ინსტანციაში არ გამოგვივიდა ესა და პირიქით შეგებებული სარჩელი შემოიტანეს მოწინააღმდეგე მხარემ და გამოსახლებული იქნა და მთელი საადვოკატო ხარჯები და ისინი დაეკისრა ციალა კალბატონ ციალას. რას ფიქრობდი და ოთახიდან ვერამინ გამაგდებდა, ამას ფიქრობდი და მეზობლები იყო აქანე. აგერწერია 94-მა მეზობლებმა ხელი მოაწერეს. ხო. ხო. ყველა ჩემსკენ იყო, ხელი მოაწერეს, ნორმალური ოჯახი იყო. წასასვლელი სოფელში ზმისშვენს მისი ოჯახი აქვს, იქანე გათხოვილი ქალის მებრუნებული არავის არ უნდა. ხო? მე ჩემი იგი გამაჩნია, რომ მე თამოყვარეობა, ხო? ჩემი კუთხე მინდა. ჯერ კონსტიტუციაში ჩვენ გვეწერა იმ პერიოდში, ახლა პატარა შეცვალეს, რომ იცავს ოჯახს, რით იცავს ამ შემთხვევაში? არაფრით არ იცავდა. სახელმწიფო მე ვფიქრობ, არ უნდა ჩაერიოს ასე ღრმად ორი ადამიანის ურთიერთობებში. მან პირიქით უნდა დაიცვას ეს ურთიერთობები. თუ ისინი ერთად ცხოვრობენ, რა შვაშია რეგისტრაცია და რაღაცა. როგორც ერთი ბელგიელი ქალი ბრძანებს, მეო სახელმწიფო სულ არ ვეკითხებიო, ჩემ ქმართან დავწვევი თუ არაო, მაგათი საქმე არაო. აბსოლუტურად ასეა და ეს ადამიანის თავისუფლების შეზღუდვაა უფრო ასეთი კანონი. და ვფიქრობ, რომ საკონსტიტუციო იმას პარლამენტში უნდა იმსჯელონ ამ საკითხების დასარეგულირებლად. სააპელაციო სასამართლოში მოსამართლე ეუბნება, ქალბატონო ციალა, თქვენო 100%-ით მართალი ხართო, მაგრამ კანონია ასეთი მე რა ვქნაო და ამ დროს მოსამართლე უნდა სამართლიანი გადაწყვეტილება უნდა გამოიტანოს. თუ შენ მართალი ხარ, როგორ შეიძლება სამართლიანი სასამართლოს უფლებას არღვევ ამ შემთხვევაში. და ეს გადაწყვეტილებაც გავასაჩივრეს სააპელაციო იმაში, უზენაეს სასამართლოში. უზენაესმა სასამართლომ თქვა, რომ ციალა პერტიას, რადგანაც პრივატიზაციის დროს იქ იმყოფებოდა, მან მოიპოვა ნახევარ ბინაზე საკუთრების უფლება. და ეს გაამაგრა კიდე ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებით. თუ მუდმივი კავშირი აქვს საცხოვრებელთან მოქალაქეს, მას ბინის უფლება, საცხოვრებლის უფლება წარმოეშვა. თუ ხანგრძლივი კავშირია, ეს ხანგრძლივი კავშირზე იქ 1 და 2 წელს და აქ ნამდვილად ცხოვრობდა 29 წლის განმავლობაში. ეს პრაქტიკულად ჩემ კოლეგებს როგორ მიაღწია მაგებას და თბილისიდან მირეკავენ და რა ვიცი რა ვინ არა ისა და მაგრამ მსგავსი მაქვს კიდე, მე მაინც არ მოვცილდები ამ საკითხებს.